საქართველოს თეატრის, მუსიკის, კინოს და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმში სოფიკო ჭიაურელის დაბადებიდან 76 წლის იუბილისადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა. ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო 76 ფოტო მსახიობის მიერ შესრულებული ფილმებიდან, სპექტაკლებიდან და პირადი ცხოვრებიდან. იუბილის აღსანიშნავად საღამოზე სოფიკო ჭიაურელის ალბომისა და რეჟისორ ნიკუშა შენგელაიას დოკუმენტური ფილმი სოფიკო პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიებაში მონაწილეობა ნიკოლოზ რაჭოლმა, უცხოეთში მოღვაწე ქართველმა ალტისტმა გიორგი ცაგარელმა და ევგენი მიქელაძის ეროვნული მუსიკალური ცენტრის მუსიკოსებმა მიიღეს. სოფიკო ჭიაურელის ალბომის შეძენა ლიტერატურული კაფის წიგნის სახლის ქსელში ნებისმიერ მსურველს შეეძლება. შემოსული თანხა კი ფონდ იაბნანას ზრუნველობის ქვეშ მყოფ სოციალურად დაუცველი ოჯახებს მოქმედება. სოფიკო ძალიან დიდი ადამიანი იყო და პიროვნება იყო. ჩემ მარტო ჩემი მეგობარი იყო და ამიტომ იყო დიდი. რაღაცა ბევრს ხუმრობდით ხოლმე. და აგეთხათ მეგონი ესეთ საყვარელი ძირფასი მსახიობი საზოგადოებისათვის ალბათ იშვიათად და ყოველთვის როდესაც სოფიკოს სახელს ახსენენ ხალხი ყოველთვის რაღაც ისეთი ცრემლით და განსაკუთრებული სიცოცხლე იგონებს ხოლმე. მეც სასწაულად და დიდი მადლობა რომ თქვენ მოგზამდით ეს გაარჩიეთ. გარდა იმისა რომ იყო დიდი არტისტი, იყო ხალხის მეგობარი, ჩემი ოჯახის და მე ვფიქრობ რომ ეს სილამაზე და ეს ნიჭიერება არავითარ შემთხვევაში არ უნდა დაიკარგოს. ჩვენ არ დავიკრებით რომ ყოველთვის გადავიხადოთ მისი დაბადების დღე და მას ვიცილებთ მის მეგობრებს და მის თაყვანისცემებს.